Marta. Vai meč hara patrus da udzakhod. Drase sastraposhi dareke. Sastrapoa. Chkara, akhlave mabzadi, bavshi chotat gakhda. Შეიძლება ერთი წუთით. Hey, თოვლის პაპა, თქვენთან მოვიდა უკვე? თოვლის პაპა გენცო ლენტომ იგვიანებს, რომ შენარი ბევრი ძალიან პატარა ბავშვი ყავს, ვისთანაც უნდა მიიტანოს საჩუქრები. ახედან გამომდინარე დრო არ ყოფნის. ჯერ ერთ ბავშვს ეფერება, მერე მეორე ბავშვს ეფერება, აჩუქებს საჩუქრებს, კილეულს ფერს იქიდან მე ისეთი ეკადადებითი ემოციებით არის ახსოვს რომ წამოსვლისთვის კი არა და მიჯიჯი გამარჯობა ბატონოსეთ ოფერმეკ ბატონ იგვიანებს თოვლის არა ძალიან ბევრი სურვილები აქვს ადამიანებისგან და აქედან გამომდინარე გასრულება არის ძალიან რთული, მით უმეტეს დღევანდელ დღეს. ეს არის მიზანი. სადღაც ახლა. ნახევრად ხუმრობით ესე შეიძლება ვთქვა. ცოტა ფილოსოფიურად აღმა თუ შევხედავთ, ყველაფერი გვიანებს ცხოვრებაში და აქედან გამომდინარე თოვლის პაპაც, ანუ თოვლის ბაბუა. აქედან გამომდინარე რომ რაღაც სიმბოლო ამ სრულების, ასრულებისა ასევე გვიანებს. ماش გასაკვირია ფერია ბატონო ზალს ეს წამდა თოვლის პაპა ეგრო ვიცოდე кай იქნებოდ მომილოცავთ ისე რომ თოვლის პაპა დაბრუნებული იყოს ჩვენთან და თავი და ბარაკა მოეტანოს ჩვენთვის ისე მეჩვენება ცოტა განაწყენებულიც კი ვერ გაუგია დას ვერჩი რატო ეძახით 1000 გვარ სახელს თან სანტა კლაუს ხანთოლის პაპას, ხანთოლის ბაბუას, როდესაც არსებობს სალიტერატურო ქართული, დასალიტერატურო ქართულის დასვა ყველა შევალება. სალიტერატურო ქართულში კიდე შავით თეზე წერია, რომ იმ საოცარ ადამიანს, ჩვენი ზღაპრების და ჩვენი ბავშვების ყველაზე დიდ გმირს, თოვლის პაპა ქვია. როდესაც დოდარ დუმბაძე, ჩვენთვის ძალიან საყვარელი კაცი, ფატაშურის წარმოშობით გურული, და ხუტა ბერულავა წერდნენ ახალ წელზე და იმ თოვლის კაცზე ყველგან წერდნენ თოვლის პაპას განა მათ არ მცოდნენ ოჯახში თოვლის ბაბუას ხმარობდნენ მაგრამ იცოდნენ რომ ქართულ ენას მორთხილება ჭირდებოდა გართხილება ჭირდებოდა და ყველგან იყო თოვლის პაპა აი თოვლის პაპაც მოვა ჩვენთან როგორც კი დავიცავთ ჩვენი ერის მინდათაც მინდა ტრადიციებს დავიცავთ ჩვენ სენას და ჩვენ ღირსებას გაგეღვიძა? აი ნახე რა მოგიტანე. ფუფ, არ მინდოდა კოკაკოლა. მსხლის ლიმონადი მაინც გეყიდა. გთ
ხო, ტელევიზორი ჩამირთე. რომელ თურქულ სერიალს უნდა უყურო? თუმცა არ მინდა მოდი ტელევიზორი, ცოტა ხანს ისე დავისვენებ, დავიძინებ. იცი, დღეს გიორგი შემხვდა, ფეხბურთი გვაქვსო, შენ სიმეძრე ვართო. აპრილი არ მინდა გიხილო. ძალა მოიკრიპე, გონიდან მართული. სიმრავლე არაა ძალა და უფლება, სიმრავლე არაა სიცოცხლე თავსრული. დაძრწიან ქარები, ღობეებს ამტვრევენ. გლეჯა ხეებსაც და გაუდით გნიასი, მაგრამ თუ კი აფრებს მარჯვედ და აღხვედრებ, წყალს გადაივიდა, ცას ხედვას მიაწოდი. ძალა უმართავი, ისევე ფუჭია, როგორც მხეცი დაგლეს, სხვებს ფუჭის ძახილით. სიმრავლე მავანთა თვალხარბირულია, ინსტინქტზე მონებით და სულში ბღავილით. ისევ აპრილი არ მინდა გიხილო, ქართველო კლდის პირას იშიშვლე მახვილი, რამდენად დიდია გონი უნაპირო, ვიდრე უამრავი ოთხფეხას ბღავილი. კარზე მოდგა ღვთის სტუმარი, ნუ იქნებით დღეს მდუმარი, გამოაღეთ კარიო, თქვენც გვეთხარით ბანიო, ტკბილეულიც მოაყოლეთ, დაგლოცავთ უფალიო, ალილო და ალილო, ამ კერაზე უფალო, ღვთის მადლი არ დალიო, პური ბეღელს ღვინო ქვევრებს, სიხარული გაგვებევრე, შობის ანგელოზი გალობს, დღე მშვიდობით გაგვითენე, შეეწიე ღმერთო ამ სახლს, წყალობა მიეცი ამ ხალხს, ალილო და ალილო, აქაც ამათ მეზობლათაც, ღვთის მადლი არ დალიო. ალილო და ალილო, ნება უფლისარიო, ბეთლემსი შუა ბაგაზეო, ყმა იესა ოფალი, ქრისტეს მახარებლები ვართ, გვიწყალობეთ კლუბხარი, ვამყოფინე მთელ სოფელსო, გამახარებ ჩვენ სოფლებსო, რაც დარჩება მივცენ დიდარს, მასაც ერგოს ლუკმა წმინდა, ქრისტეს მახარებლები ვართ, ყველასთვის იკეთე გვინდა, ალი ალი ალილოსა, სოფელს ანგელოსი ლოცავს. Charlie called for Christmas, yeah. While I move a dozen lines, I've been speaking so long. Where will be there? Sing this song to pass this time away. Driving in my car, driving home for Christmas. It's gonna take some time, but I can bear. Top to toe and tailbacks, oh, I got welts all around. Soon be at the freeway, get my feet on holy ground. Driving come Christmas, driving come Christmas, with a thousand memories. Take a look at your driving yesterday, it's just the same, it's just the same.
all it takes. Like a rabbit soul devour. Shall we call for Christmas? Well, I'm moving doesn't lie. So I sing for you. Well, you can hear me when I get you. Traveling in my car, traveling home to pieces. Traveling home to pieces. It's just the same. Take a look at the traveling next to me. It's just the same. Tropical Christmas is just the same. It's just the same. Ra parpadit mofrinaven pandelebi. Ხრისტოტებმა თეთრი კაბა ჩაიცვეს. ჩიტუნებიც აჟღურდულდნენ საამურად. ცხოველებმაც გული ხენით აივსეს. სახურავებს მატყლის ფთილა წამოუსხამთ. საკვამურებს შავი ბოლი გამოსდით. ფისუნიაც ბუხრის პირას ჩამომჯდარი. თოვლის ბარდნას სიხარულით განიცდის. ვიცი, ძლიერ გიხარიათ პატარებო. Ზამთარი და ყინვა თქვენ ვერ გაშინებთ. არ მოიკლოთ ლამაზ თოვლში კოტრიალი. იხალისეთ, ინავარდეთ, იფრინეთ. თოვლის პაპა იგვიანებს. რატომ? ცუდად ხომ არა? არა, ცუდად არა. ნებაჩები არ უშვებენ. არა, დამირეკა და მთხობა. სახაცლო სურვილები ჩემთვის გეტყვათ. კი ბატონო, კეთილი. მე ყველაზე ადრე მოვედი, აი ჩემი სურვილი. შუქი არა მაქვს. არც წყალი. არა და პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში მუშაობ შუქურას თანამდებობაზე. ოღონ თოვლის პაპამ დასვას საკითხი გაზის, შუქის, წყლის მინისტრებთან მიქნება შემცირდეს ტარიფი. თქვენ ზღაპრიდან ხომ არ ხართ? კი, ნამდვილად ეს კარა ხართ. მაგრამ ახალდაბებთან შეძლება გაგიჭირდებათ. ისე მოვიდა თოვლით ფირიში, ისე მოესა ფირქთა ბორიალს და მომენატრა შენი სიშიშვლე გაგრა, ივლისი და მაგნოლია, თოვლივი სუფთა არის ოცნება, ვერ შეველევი, ზამთარს თოვლიანს და ყოველთვის თანმეყოლება, გაგრა, ივლისი და მაგნოლია. ზამთარში, როცა თეთრ პერანგში ძინავს ბუნებას, შრიალ-შრიალი ისმის როცა თეთრი ფიფქების, მათი სხეული კაცის ნაჯაფ სხეულს ეხება, ხსოვნას აღვიძებს ბავშვობაზე, კვლავ ჩაფიქრდები. ო, ზეცი ურნო, სუსხიანი ძაფით ნაქარგნო, რა სითბოს გვაბრქვებთ, ცის ქვეშეთ შეიცოდეთ ნეტავ, ხელის გულებს რომ დაადნებით სიყვარულივით, ხალისით ავსებთ წამიერად სიცოცხლეს ნეტარს. თუ ონავრებმა შეგაგროვათ და გაგუნდავეს, გულით იხარეს რომ სხვებისთვის მსუბუქად ევნოთ, ტალახში ჭყაფში დაუნდობლად თუ ამოგსვარეს, ნეტავი რისთვისაც ოცხლებდით სულსა და მდელოს.
მე და თქვენ ერთად გადავიტანთ ტალახის როლას, მაგრამ ღირსებას თუ შეეხო ვინმე მაქცია, გამშელი განსჭირს ჩვენი სულის ამომცნობელი, ვინც მე ბებიად, შენ კი პაპად გადაგაქცია. ანა, აბა ეხლა მოდი ბებო ჩვენ დავხატოთ თოვლის ბაბუა. ხო? ხო. აბა? თოვლის ბაბუა. ხო, დავხატოთ თოვლის ბაბუა. აბა გაუფერადე თოვლის ბაბუას ჩასასმელი სტაფილოსფრად. არის? ხო. ხო, ხო. აბა ლამაზად, ლამაზად ბებო. მანამდე ჩვენ ახლა სხვაფერით შეურიოთ, ხო? ხო. ნუ ლამაზი იყოს.